შოთა და პირველი კითხვა იქნება ჩვენმა მაყურებელმა იხილა თუ რას ფიქრობს მოქალაქეები მერის ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და ასევე დღეს მოვიჩნდეთ ლაშა კოლმახიძის განმარტება თქვენ რას ფიქრობთ როგორია თქვენი შეფასება აი ამ ვითარების რაც დღეს ვიხილეთ და რა გვითხრა თავისი სიტყვებით ლაშა კოლმახიძე აი ცით არ მისმენია ლაშა კოლმახიძის სიტყვებისთვის და პრინციპში მგონი აცარანაერი მნიშვნელობა არ აქვს იმიტომ რომ არ ვიცი ახლა ვის შეიძლება აინტერესებს ეს ლაშა კოლმახიძე რომელიც არანაირ შემთხვევაში სიმართლეს არ იტყვის და შესაბამისად ეს არის არ ვიცი ძალიან ცუდი ფაქტი იმდენად რამდენად არ ვიცი ჟურნალისტებმა დაითვალეთ გონი მერვე შემთხვევა არის როცა ფორმალურად მაინც არჩეული მერი თავისი ნებით რო გადადგა ამ ქვეყანაში და ნუ ქალაქის საქართველოსი სიდიდით მოსახლეობის რაოდენობით მეორე ქალაქის მერი რო თავისი სურვილით წავა თანამდებობიდან ეს არის არ ვიცი სახელმწიფოებრივი და ინსტიტუციური ტრაქტი თქვენ როგორც რიგით მოქალაქეს ბათუმის მაცხოვრებელს რა განცდა გეუფლებათ მაგალითად დღეს როდესაც გაიგეთ რომ ბათუმის მერი გადადგა რა შთაბეჭდილება და განცდები დაგიტოვოთ ამ ფაქტმა ეს არის რომ ჩემს სახელმწიფო ანუ ის ადამიანები ვინც ამ სახელმწიფოს მართავენ ფორმალურადაც არ აღიარებენ რაღაც დემოკრატიას ინსტიტუციას რომ შენი აზრი არანაირად ხას უსვამენ იმას რომ შენი აზრი მე არ მაინტერესებს ეს რა თქმა უნდა ხშირად ხდება და ყოველთვის ხდება და პრინციპში ჩვენ რეალურად ჩვენი დამოუკიდებლობის 30 წლიანი ისტორიის მანძილზე რეალურად ვერ მოვესარით როცა ჩემს აზრს ჩემს ხმას ჩემს როგორც მოქალაქეს ერთ მოქალაქეს ჩემს სიტყვას რაიმე ფასი აქვს მაგრამ რაღაც ხელისუფლება მაინც ცდილობდა ყოველთვის თუ მეტანაკლებად რომ ფორმალურად მაინც დაენახებინა თითქოს ჩემს სიტყვას რაიმე ფასი აქვს და ეს ხელისუფლება ამას აკეთებს დეკლარირებულად დემონსტრაციულად რომ შე არაფერს არ წარმოადგენ განსაკუთრებით ეს ჩვენი უბედურება როგორც რეგიონის თბილისის მიღმა და განსაკუთრებულად ხდება ის ბათუმში როცა რაღაც განსაკუთრებული სიძულვილით არ მოვერიდები ამ სიტყვის ხმას არის ცენტრალური ხელისუფლება განწყობილი ჩვენი აჭარლების და ბათუმელების მიმართ ეს პირველ რიგში აისახება სწორედ აი ამ საკადრო პოლიტიკაში როცა აბსოლუტურად უავტორიტეტო აი არაკომპეტენტური რაღაც შოთა არ ვიცი აი ჩვენ გვაინტერესებს ხმა სწორედ ისეთი ადამიანები წვეტენ ჩემი ქალაქის და ჩემი ქვეყნის ბედს. დიახ, აი ძალიან ბევრი შეიძლება ბევრი გადაწყვეტილება თქვენ თქვით მერს ძალიან ბევრი გადაწყვეტილების მიღება უხდება. საინტერესოა ლაშა კოლმახიძის მერობის პერიოდში რა გადაწყვეტილებები იხილა მოქალაქეებმა, იყო თუ არა ეს გადაწყვეტილებები ადეკვატური და თქვენ ისი დაგამახსოვრათ თავი ყველაზე მეტად. პირველ რიგში დამამახსოვრა, ნუ კარგი თქმაც მიწევს საერთო შეფასება ცხადია რომ არის უარყოფითი, მაგრამ პირველი ნაბიჯი რაც ლაშა კოლმახიძის იყო ის რომ დაწია სიმაღლის ზედა ზვარი აი ქალაქის იმ ნაწილში რომელიც ახლა ჩვენს უკან არის მე არ ვიცი ახლა ამ შეფასება ჭირდება კლევა ჭირდება რა დონეზე იმოქმედა ამან ქალაქზე შესაბამისად ქალაქის გაუბედურებაზე რომელიც მისი მერობის პერიოდში განსაკუთრებულად მოხდა ნუ ეს იყო რა ვიცი რაღაც ესეთი არც თუ განსაკუთრებული რამ მაგრამ ნუ დამოკიდებულება ჩანდა მე მგონი ამ შემთხვევაში რომ რაღაც ისეთი სადღეგრძელოებით მოვიდა ლაშა კოლმახიძე რომ ჩემი ქალაქი, ჩემი წინაპრები რაღაც ასე სიტყვებით გამოდიოდა, მაგრამ შემდეგ მან მისმა მოღვაწეობამ დაგვანახა რომ ის თავის სიტყვების აბსოლუტური ანტითეზა იყო, ის აგრძელებდა იმ პოლიტიკას, რაც მისი წინამერის თუ წინახელისუფლების დროს იყო, არ ვიცი ჩამოთვლას გამიჭირდება რამდენი ათეულობით ისტორიული ნაგებობა იქნა განადგურებული და შესაბამისად მისი იქ გაჩნდა შეუსაბამო ნაგებობები და ალბათ ყველაზე მეტად მის ისტორიაში დარჩება თუკი საერთოდაც ისტორიაში დარჩება ლაშა კოლმახიძე და ვინმე ოდესმე ამით დაინტერესდება, როგორი მავნებლური არასახელმწიფოებრივი არამოქალაქეობრივი მერობაზე აღარაფერს არ ვამბობ პოზიცია დაიჭირა აი ეგრეთ წოდებული რივიერას პროექტის დროს, როცა ის აშკარად დადგა თავის ქალაქის, თავის მოსახლეობის, თავისი ისტორიის, თავისი კულტურის წინააღმდეგ და არათუ დადგა, ის იყო ერთ-ერთი მედროშე ამ პროექტის განხორციელებაში, რომელიც, არ ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე საშინელი პროექტია ალბათ ბათუმის თელს ისტორიაში არა მარტო მხოლოდ მისი მერობის პერიოდში. შოთა, თქვენ წინასაარჩევნო პერიოდსაც
დიახაი თქვენ იხსენებდით პირველ წლებს წინასარჩევნო დაპირებებს, ერთ-ერთი დაპირება სწორედ იყო ბათუმის გენერალური გეგმის დამტკიცება. საერთო ჯამში როგორ შეიძლება შევაფასოთ გასული პერიოდი, რაზე იყო უფრო მეტად ქალაქის მერი ორიენტირებული, ეს იყო საჯარო საზოგადოებრივი სივრცეების შენარჩუნებაზე თუ უფრო მეტად ბიზნესის და მშენებლების ინტერესებზე მორგებული პოლიტიკა? Диак, თქვა კიდეც ეს აქ ჩემი აზრი და რაღაც ჩემი ინტერპრეტაცია მისი მოღვაწეობის, ალბათ არაფერშუა შეერ არის და ახლები ზუსტადაც ჩემს ძლია თქვა ბატონი კომახიძის სიტყვები, რომელიც ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ ამ ქალაქს მართავს ფული. მე ვეცადე რომ ამ სიტყვების მიღმა დამენახა იქნებ შეფარული აღიარება, რაღაც შეფარული ლუსტრაცია იმ პოლიტიკისა, რაც ქალაქში ხდება, რომ მე არაფერ შუაში არ ვარ და აი აღიარება გარკვეულ წილად. მაგრამ თუ კი თქვა დავაკვირდებით იმას, რომ არც გენგეგმა არ მივიღეთ, რაღაც თითქოს ცდელობა იყო, მაგრამ პრინციპულად რაღაც აღიაზრი გამორიცხულიყო ამ მცდელობაში. განსაკუთრებული პრობლემა იყო, ალბათ სწორედ აქედან დაიწყო ლაშა კომახიძის კრახი, მე ასე დავარქმევდი, როცა მან დაარღვია შეთანხმება საზოგადოებასთან, როცა მან კოლევებით ისტორიული ხელოვნებაცოდნების, ისტორიკოსის, ურბანისტების და ძალიან სერიოზული კოლევების მიუხედავად რამდენიმე უბანი ამოიღო ბათუმის ისტორიული ზონიდან. სწორედ აი ამ მიზეზით, რომელიც შემდეგ უკვე ხმამაღლა თქვა, რომ ამ ქალაქს მართავს ფული. არა თქვა კანონი, არა ისტორია, არა სპეციალისტები, არა გენგეგმა, ნუ არა რაღაც საღიაზრი, არამედ ველური ინსტინქტები, რომელიც გამოისახება ფულში. მე არ ვიცი ამაზე უარესი რა შეიძლება მოხდეს, ამაზე უარესი რა შეიძლება თქვა ქალაქის პირველმა პირმა. შოთა, მნიშვნელოვანი ეს ალბათ დარჩება მის. დიახ, შოთა, მნიშვნელოვანი კითხვა უცხოთ უნდა დავისვათ შემდეგი, რაც არ ჩვენ ვისაუბრეთ ლაშა კომახიძის ფიგურაზე ამ წლების განმავლობაში, მაგრამ რა გააკეთა ქალაქისთვის და ერთგვარი თქვენს მიმოიხილეთ ის საქმეები, რითაც დაამახსოვრა ამ თქვენ დაგამახსოვრდა და ასე მოქალაქეებს, თუმცა მნიშვნელოვანია რა ტიპის გამოწვევები და რა ტიპის პრობლემები უკვე და რა ტიპის მემკვიდრეობა დაახვდება უკვე ახალ მერს, მანამდე კი ვიცე მერს. საინტერესოა რა იქნება ის საქმეები, რომელიც იქნება ყველაზე რთული უკვე ამ თანამდებობაზე უკვე მომავალში არჩეული მერისთვის და თქვენ როგორ ფიქრობთ რა ტიპის პრობლემები იქნება ყველაზე მწვავე, სადაც გამკოვება არ იქნება ძალიან მარტივი? მე ვფიქრობ იგივე პრობლემები, რაზეც ზემოთ ვისაუბრეთ. ეს დარჩება, რა პოლიტიკასაც არ უნდა ატარებდეს, თუნდაც ფული მართავდეს რეალურად, ეს ფულიც აუცილებლად მივა იმ ზღვრამდე, როცა ფული კი არ იქნება, მთავარი იქნება კანონი, იმიტომ რომ ის ფულიანი ხალხიც ერთმანეთს დაეჯახება და ძალა, ფული, გავლენები ყოველთვის ვერ გადაწონის, იმიტომ რომ ხვდებით, რომ ეს ხელისუფლება აშკარად კრიზისში არის, აღარ შეუძლია მართვა, რაღაც ლენინის სიტყვები მახსენდება ასე დროს, როცა ზედაფენებს მართვა აღარ შეუძლია და ქვედაფენებს ველებურად ცხოვრება, სწორედ აი ესეთ კრიზისში არის, თუნდაც კომახიძის დღევანდელი განთავისუფლება, ну, ბრალებში დავარქვათ ამას გადადგომა, სწორედ ამის ერთ-ერთი გამოვლინება არის. ახალი მერი, რომელიც მოვა, ну, ის ფაქტორები, რაც ჩამოთვალე, გენერალური გეგმა, ასევე ისტორიული ზონის დამტკიცება და ну, რაღაც რამდენიმე აუცილებელი დოკუმენტი, რომელიც ყველა ისტორიულ და თავმოყარე ქალაქს უნდა ქონდეს, როგორც ადამიანის პასპორტი, ბუნებრივია ეს პრობლემები რჩება და ну, რავი, ну, მოიტყუებს თავს, რომ ამ კანონების გარეშე უფრო ადვილი არის ნგრევა და ფულის კეთება და ამგრეულ წყალში თევზის დაჭერა. ჩვენ მივედით უკვე ამ პრობლემამდე და კიდე უფრო ხმა კრიზისში შევალთ და მე ახალ მერიც ალბათ იგივე გაყვალული გზით ივლის. მე ეჭვი მაქვს, რომ კომახიძის გზას არათუ გააგრძელებს, მე ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო მეტი ვნებით გააგრძელებს ნგრევას და შეუსამამო ნაგებობების აშენებას. შოთა, თქვენ ერთგვარად აღნიშნეთ გარკვეული პრობლემები და გამოწვევები, რაც დგას ახლა ბათუმის წინაშე და საინტერესოა ასევე ბოლოს მოვისმინოთ თუ რა რჩევებს, თუ რა გზავნილებს გაუგზავნიდით არჩილ ჩიქოვანს, რა იქნებოდა თქვენი სათქმელი ბოლოს? პირველ რიგში მე იმას ვეთქვი, რომ გაითვალისწინოს
ამ ქალაქის მოსახლეობის აზრი, ჩვენ იმას მივეჩვიეთ, რომ ჩვენი აზრი არავის არ აინტერესებს, მე იმასაც მივეჩვიე და დარწმუნებული ვარ, რომ არც ბატონ არჩილს არ აინტერესებს ჩემი აზრი, მაგრამ კანონი უნდა დაიცვას პირველ რიგში, რისი აბსოლუტური უგულებელყოფის პირობებში ახლა ვართ და პასუხისგებელი იყოს ამ ადამიანების წინაშე, ვინც აი ამ ქალაქში ცხოვრობს და რა იმ რამდენიმე ადამიანის წინაშე, ვინც დღეს ამ სკამზე დანიშნა, იმიტომ რომ ამ სკამზე დაცვა, იმიტომ რომ გუშინ ის ადამიანები ლაშა კომახიძეს უკრავდნენ წარსს და უკოცნიდნენ ფეხსაცმელებს, დღეს ჩიქოვანს დაუკოცნიან და ხვალ ხუტი ზაქარიაძეს.